და მიესალმები ჩვენს სტუმარს გურამ იმნაძეს, სოციალური სამართლიანობის ცენტრის მართლაჯულების პროგრამის დირექტორს, რომელიც ჩვენ ლაპარაკობთ ახლა, როგორც ხამწუთას ვახსენეთ, რომ შეიძლება იყოს ნაკლებად საინტერესო არასწორი სიტყვა, ნაკლებად ვნებით განსახილველი თემა, რომელიც არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, მაგრამ აი ამ რაღაცის გამო უფრო რთული ამაზე ლაპარაკი, აი რას გულისხმობ, მოდი წავიკითხავ უბრალოდ. კოალიციამ, სოციალური სამართლიანობის ცენტრმა გააკეთა განცხადება, ეს არის კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის, პარლამენტში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრების დაწყების შესახებ და განცხადებაში ნათქვამია, რომ გაუმართლებელია ამ გასაუბრების დაწყება, იმიტომ რომ ეს ვერ უზრუნველყოფს წესი, მოსამართლეთა შერჩევა დანიშნვის არსებული წესი, კონკურსის წარმართვას პარტიული გავლენებისგან თავისუფლად და შერჩევის წინა შემთხვევები აჩვენებს, რომ კანდიდატები არ ფასდებიან მათი კვალიფიკაციისა და პროფესიული კეთილსინდისერების მიხედვით. ნუ ხვდები რა სათან რო ვკითხულობ. მაინც არ მესმის რაზეა ლაპარაკი, გარდა იმისა, რომ მესმის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ შეიძლება წლების განმავლობაში და უზენაესი სასამართლოს შემთხვევაში შეიძლება 10 წლეულების განმავლობაში რაღაცა ბევრი განსაზღვროს რა ხდება ქვეყანაში. პირველი დაგისმოთ ამ შეკითხვას, რომ ჯერდი რა ხდება, რა ეტაპზე ვართ აქ და რამდენად იოლია ვინმესთან ინფორმაციის მიტანა ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აი რას თქვი ხო? გამარჯობა, აბსოლუტურად სწორად არის საკითხი დასმული. სასამართლო, ზოგადად მართლმსაჯულების აი სისტემური რეფორმები, ინსტიტუციური მოწყობის საკითხები არ არის ხოლმე ეგეთივე საინტერესო, როგორც იგივე ეკონომიკური, თქვა, სოციალური საკითხები ჩვენი მოსახლეობისთვის, რაც აბსოლუტურად გასაგები არის, იმიტომ რომ ამ ქვეყნის მასიურად დიდ ნაწილს ვეორად უფრო მწვავე სოციოეკონომიკური პრობლემები აქვს და მათი ფოკუსი იშვიათად ეთმობა ხოლმე. თან ბოდიში ჩაგერებ, იმიტომ რომ თქვა დარღვევები, რომელზეც არის ლაპარაკი, არის ისეთი, რომ ნახე გასაუბრება დაიწყო სადღაცა, ვიღაცა შეარჩიეს ისე. ანუ გულზე არ ხვდება, იმიტომ რომ რაღაცა პროცესი მიდის და ნუ რაღაცა კაი პატარა დაარღვიეს, მე რა მოხდა, ან კაი მოხდა და უკვე შეგუებული ვარ, მაგრამ არა და მოხდა, ხო? ხო, ერთის ხრივ ესეთი რეალობა არის, მაგრამ მეორის ხრივ პირველ რიგში უნდა ხაზიგავს იმას, რომ სასამართლო და უზენაესი სასამართლო განსაკუთრებით რამხელა გავლენას ახდენს ზოგადად ქვეყნის მდგომარეობაზე. ჩემ პირადი აზრი, რომ გითხრათ, დღეს რომ ჩვენ გვყავდეს რეალურად დამოუკიდებელი და თავისუფალი პოლიტიკური გავლენებისგან თავისუფალი სასამართლო, აი ეს პოლიტიკური კრიზისები და სხვა ტიპის კრიზისები, რაც არსებობს ქვეყანაში, ბევრად უფრო ნაკლები სიმწვავის იქნებოდა, ვიდრე არსებობს, ხომ? ნუ ამაზე მე ამის მიღმა კიდევ ბევრი სხვა საკითხი შეიძლება შემოვიდეს, იგივე უცხოებრივი საკითხი. ამერიკაში როგორც არის, ხო, რომ რაღაცა ხდება, დაპირისპირება წვავე, პოლარიზაცია და ამ დროს მეტნაკლებად იმედი აქვს ყველას, რომ აი არსებობს კიდევ ვიღაცები, ვინც ამას პრეზიდენტის გადაწყვეტილებას თხოვზე გააოქმა, მაგრამ პირველ კონსტიტუციას არ შეესაბამება. ხო, ჩვენ სამწუხაროდ, არავითარი რაღაცა ინსტიტუციური გამოსავალი და პირველი ასეთი გამოსავალი ინსტრუმენტი უნდა იყოს სასამართლო, სამწუხაროდ არ არსებობს ამ კუთხით, იმიტომ რომ ყველა კრიზისი საბოლოო ჯამში არა ინსტიტუციური ფორმებით უნდა გადაწყდეს. რა, ამის ნათელი გამოვლენა არის იგივე ის, თქვა, 19 აპრილის შეთანხმება, იგივე წინა წლის თუ მას თორმე შეიძლება 8 მარტის შეთანხმება, იმიტომ რომ რაღაცა ახლის მოფიქრება გვიწევს, იმიტომ რომ არსებული ჩარჩო, ანუ სასამართლო ვერ წყვეტს პოლიტიკურ პირებს შორის თუ სხვა რაიმე ტიპის კონფლიქტებს ადეკვატურად და ინგვარად, რომ ამას ქონდეს მაღალი სამოქალაქო ნდობა. ახლა რა შეიძლება უშუალოდ დღეს და ხვალ მიმდინარე პროცესებს, ხომ? ერთის მხრივ ეს არის პროცედურული საკითხი ნამდვილად გეთანხმებით და პროცედურულ პრობლემებზე არის აკურატღება გამოხვილებული, რაც თქვენ წაიკითხეთ განცხადება, მაგრამ მეორის მხრივ თავის შინაარსით უზენაესი სასამართლო არის ყველაზე მაღალი ინსტანციის სასამართლო, რომლის გადაწყვეტილებებიც აღარსად აღარ მიდის. ის არის ფაქტიურად საბოლოო გადაწყვეტილება, ანუ თუ არ ჩავთვლით რაღაც გამონაკლისებს, როცა ევროპულ საერთაშორისო მექანიზმებს ვიყენებთ, ხომ? ანუ უზენაესი სასამართლო არის რაღაც ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე მაღალი ინსტანციის სასამართლო და დღეს და ხვალ აი ამ სასამართლოში მოსამართლეობის კანდიდატებთან არის გასაუბრებები, რომლებიც ინიშნებიან უვადოდ და რომლებიც პრინციპში შეიძლება არა თუ 5 წლის და 10 წლის განმავლობაში, რაღაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში განსაზღვრონ ჩვენი მართლმსაჯულების ბედი და რომელიც ჩავერები, იმიტომ რომ ხანდახან მაგაზე ვფიქრობ ხოლმე, მეც რომ თქვა ხელისუფლება თუ არ მოგწონს, რაღაც დროს არჩევნებით გადაირჩევა. ამ შემთხვევაში რამე სახის ინსტიტუციური მექანიზმი, რომ ეს თუ რაღაც რევოლუციურ ცვლილებას არ ექნება ადგილი, უბრალოდ არ არსებობს. კი, ნამდვილად ასე არის. სასამართლო სისტემის ძალიან პრინციპი, დამოუკიდებლობის პრინციპი ის არის, რომ მისი ცვლილება, მისი შემადგენლობის ცვლილება არ უნდა მიჰყვებოდეს პოლიტიკური კონიუნქტურის ცვლილებას. და ეს სტაბილურობა ინდივიდუალურ მოსამართლებს უნდა გააჩნიათ. ამიტომაც ინიშნებიან ჩვენთან მოსამართლეები უვადოდ, რაც ერთის მხრივ მათი დამოუკიდებლობის გარანტი უნდა იყოს, მაგრამ სამწუხაროდ ეს დამოუკიდებლობის გარანტი იმ შემთხვევაში მუშაობს უვადოდ
დანიშნულ შემთხვევაში, როცა თვითონ დანიშნვის პროცედურა არის სწორი და თუ კი დამნიშნავი იღებს სწორ გადაწყვეტილებას. იმიტომ რომ თუ კი არასწორი პროცესით, არასწორი მოსამართლე, არ დამსახურებლად ინიშნება მოსამართლე უბადოდ, ის უბადო პრობლემა არის საბოლოო ჯამში და ჯობია პირიქით ვადიანად იყოს დანიშნული როგორც წლების წინ იყო, როცა 10 წლით ინიშნებოდნენ ჩვენთან მოსამართლეები, იმიტომ რომ თუნდაც იმის იმედი მაინც გაქვს რომ 10 წლის შემდეგ უფრო უკეთესი პროცესით, უკეთესი გადაწყვეტილებით დაკომპლექტდება სასამართლო კორპუსი. დღეს ჩვენ ერთის მხრივ, ასე ცალმხრივად ფრაგმენტული ცვლილებებით შემოვიტანეთ უბადო დანიშნვის მექანიზმი, რომ ვითომ მოსამართლეებს მიუცეთ დამოუკიდებლობის მაღალი გარანტიები, მაგრამ სხვა არც ერთ ეტაპზე არ არის საკმარისი გარანტიები, რომ აი ეს უბადო დანიშნვა იყოს სწორად გამოყენებული და სწორი ხალხი შეიჩნენ სასამართლო სისტემაში. და ზუსტად ამ პრობლემებზე არის გამოხდებული განცხადებაში წყურადღება. უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების დანიშნვის ორი მნიშვნელოვანი ეტაპი არის კანდიდატების შერჩევის დროს. ერთი არის იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და მეორე უკვე საბოლოოდ პარლამენტში, რასაც ახლა დღეს და ხვალ უყურებთ. ანუ საბჭო ჯერ შეარჩევს უფრო შორტლისტს, ასე ვთქვათ, კანდიდატებისას, რომელსაც წარუდგენს პარლამენტს და პარლამენტი იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას მოსამართლეების დანიშნვაზე. Ну, юстиის უმაღლესი საბჭო თავის მხრივ არის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა ქართული მართლმსაჯულების სისტემის, იმიტომ რომ იქ აბსოლუტურად გაუგებარი, დახურული, არაკონკურენტუნარიან გარემოში შეირჩევიან წევრები, მოსამართლე წევრები, რომლებიც შემდეგ ასევე აბსოლუტურად დაუსაბუთებელ, ძალიან პრობლემურ შეირჩევით გადაწყვეტილებას იღებენ კონკრეტულ კანდიდატებზე და მთლიანად საბჭო, როგორც წესი, გამსჭვალული არის არა თქვათ პროფესიულ კრიტერიუმებზე დააყრდნობის გაწოლების მიღებაზე, არამედ იმაზე, თუ ვინ უფრო მეტად ლოიალური არის მის, ანუ კონკრეტული კანდიდატები თუ კი აულენენ რაღაც ტიპის ლოიალურობას აი შიდა გავლენიან ჯგუფის მიმართ, საბოლოო ჯამში საბჭო როგორც წესი მათ უჭერს ხოლმე მხარს და ასეთ კანდიდატებს წარუდგენს პარლამენტს დასანიშნად. ზუსტად აი ამ გამოცდილებას გვაჩვენებს ჩვენ წინა პროცესები საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ყველა კრიტიკული კანდიდატი, რომელიც საერთო სასამართლო სისტემაში არსებობს, ან ზოგადად კონკურსში მონაწილეობდა, აი ამ კრიტიკულ კანდიდატებს, რომლებიც უფრო მეტ დამოუკიდებლობას ავლენდნენ, ხო, გასაუბრებაში ან ზოგადად მათ სამოსამართლო საქმიანობაში, როგორც წესი ეს ხალხი არ გადადის ხოლმე შემდეგ ეტაპებზე კონკურსისა. ამიტომაც აქვე უკვე პირველი ფილტრი უკვე იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არის. აი და შეიძლება პარლამენტში უკვე, ხო, ეხა რა დაირყვა, ეგ თლად კარგად ვერ გავიგე, ანუ განცხადება წავიკითხე, მაგრამ ზუსტად რა არქნეს სწორად? ხო, ეგეც პროცედურული დარღვევა არის საბოლოო ჯამში, ანუ ესეთი მექანიზმი არსებობს ჩვენი კანონმდებლობით, რომ თუ კი ვთქვათ ჯერ ხო საბჭოში არის პირველი კონკურსი და საბჭო წარუდგენს პარლამენტს კანდიდატებს, თუ კი აი პირველი ეტაპის დროს თუ კი საბჭომ პირველ ჯერზე ვიღაც კანდიდატს არ დაუჭირა მხარი და არ წარუდგინა პარლამენტს და შემდეგ პარლამენტმა იმაზე ნაკლები მოსამართლე დანიშნა, ხო, აი ვთქვათ 9 მოსამართლეზე არის კონკურსი გამოცხადებული, საბჭომ კონკურსში იღებდა ვთქვათ 20 კანდიდატი მონაწილეობას და ამ 20-დან 9 წარადგინა საბჭომ პარლამენტში. პარლამენტმა ამ ხრიდან უკვე 7 დანიშნა, ანუ ორი ვაკანტური პოსტი დარჩა, ხო, ისევ შეუსებელი. საბჭოს ისევ იგივე კონკურსში მონაწილე ხალხისგან, ვინც პირველ ეტაპზე არ წარადგინა, ვისაც პირველ ეტაპზე არ დაუჭირა მხარი, აი ამ კანდიდატებისგან შეუძლია კიდევ ორი დამატებით გასაუბრებების და რაღაცების გარეშე ორ კანდიდატს კიდევ ერთხელ უყაროს კენჭი და წარადგინოს პარლამენტს. მაგრამ ამისთვის არსებობს მხოლოდ ის, რომ ორკვირიან ვადაში უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. და ჩვენთან ეს ორკვირიანი ვადი სათვლა დაიწყო ზაფხულში, რა 12 ივლისს თუ არ მეშ და, იმიტომ რომ პარლამენტს როცა წარუდგინა საბჭომ 9 კანდიდატურა, მხოლოდ 6 დაუჭირა მხარი პარლამენტმა, ამიტომ ის სამი ვაკანტური პოსტის შევსება თუ იყო საჭირო, საბჭოს მაშინვე 12 ივლისიდან ორ კვირაში უნდა წარედგინა ეს სამი კანდიდატურა. და ორკვირიანი ვადა კი არა, რამდენიმე თვე გავიდა იმ შემდეგ და 4 ნოემბერს მიიღო ამის თაობაზე იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ გადაწყვეტილება, რაც ერთი შეხედვით ფორმალურ პროცედურული დარღვევა არის. მაგრამ სინამდვილეში პრობლემა არის ის, რომ საბჭომ, ანუ ისევა ეს დამატებითი კონკურსების ღიაობის, საზოგადოებრივი კითხვების გარეშე ჩათვალა საჭიროდ, რომ უბრალოდ უფრო მარტივი არის ეს ჩუმად, მშვიდად, საკუთარი ვიწრო გადაწყვეტილებებით წარედგინა ეს კანდიდატები და ანუ მეორე მხრივ მიუთითებს იმაზეც, რომ ამ ინსტიტუციებს ეს პროცედურული დემოკრატიაც კიდევ აღარ ადარდეთ. აქამდე თუ ჩვენ რაღაც ამ ტენდენციას ვიყურებდით, რომ შინაარსობრივი საკითხები უკან პლანზე იყო, მაგრამ მინიმუმ პროცედურული რაღაც სიზუსტე მაინც ჰქონდათ, ეხლა ეგეც კი აღარ არის და ამ პროცედურული სიზუსტეც კი აღარ დიდათ აღარ აღელვებთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად იზოლაცია ხდება ყველა მნიშვნელოვანი აქტორისგან. ამაზეც ალბათ ჯობია რომ გავაკეთოთ აქცენტი. კი, აი ეგ მინდა და მეკითხებ, რომ აქამდე სულ იყო ლაპარაკი, რომ აი ჯერ კიდევ შალმი შელის შეთანხმება, მანამდე ამერიკელი პარტნიორები, ევროკავშირის პარტნიორები, დღეს როგორც ჩანს
აღარანაირი არავინ გარეშეს, აღარანაირი არავინ არასტორია, მაგრამ ანუ მე მგონი სწორია არის შინაარსობრივად. ანუ მომკითხავი კაცშვილი აღარ არის რა ხდება სასამართლოში. არც ევროპელი პარტნიორები და ანს ამერიკელები თუხმას ამოიღებენ, უგულებელ ყოფილები რჩებიან და ხმეტი მათ რაქნან და მორჩა მეტი არაფერი არ. ხო, არათ უგულებელ ყოფილები რჩებიან, ეს აღიქმება პირდაპირ რაც თავდასხმათ სისტემაზე, თითქოს სუვერენიტეტში, სახელმწიფო სუვერენიტეტის შელახვად და თითქოს ეს დამოუკიდებელი ინსტიტუციის საქმიანობაზე უხეშ ჩარევად. დღეს ნამდვილად ეგეთი მდგომარეობა არის, სასამართლო არის აბსოლუტურად დახურული ინსტიტუცია, დახურული ორგანო, რომელიც არავის მიმართ არ გზნობს ანგარიშვალდებულებას და არც ერთი პრინციპში მნიშვნელოვანი პარტნიორი, ხო, მნიშვნელოვანი აქტორი, რომელიც მასთან იქნებოდა პარტნიორი, პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ აღარ ყავს დღეს ასეთი წლების წინ ჩვენ იგივე სამოქალაქო ორგანიზაციების სხვადასხვა ფორმებით, რაღაც თანამშრომლობის რეჟიმებში ვიყავით, იგივე საერთაშორისო პარტნიორები, დღეს სულ უფრო იზოლაციონისტური ხდება ეს ინსტიტუციები, რასაც ცხადი აქვს თავისი ახსნა, როდესაც შენ არავითარი ვთქვათ მზაობა არ გაქვს უკეთესობისკენ წასვლის და არავითარი მზაობა არ გაქვს რომ კრიტიკა თუნდაც მოისმინო, ამის ბუნებრივი შედეგი არის ეს იზოლაციონისტური დამოკიდებულება, რაღაცნაირად გაუცხოება ყველაფრისგან და ყველას მტრებად მონიშნა, ხომ? მაშინ როდესაც სამოქალაქო საზოგადოებაც, იგივე სახალხო დამცველიც და საერთაშორისო პარტნიორებიც თუ კი რაიმე მიზეზით და მიზნით აკრიტიკებენ, ხო, სასამართლო სისტემას, ამოსავალი მიზანი არის ის, რომ უკეთესი სისტემა არსებობდეს უბრალოდ და შიგნით ვინც არიან, თქვათ, კეთილსინდისიერი მოსამართლეები, ყოველთვის უნდა გაუსვათ ამას ხაზი, რომ არ არის სასამართლო სისტემა ასეთი ჰომოგენური და ყველა ერთ აზრზე იქ ნამდვილად არ არის. უბრალოდ ამ კრიტიკის მთელი მიზანი ისიც არის, რომ ის ხალხი, ვინც დღეს არაკომფორტულად გრძნობს შიგნით თავს და ვისაც არ მოსწონს ეს პროცესები, უფრო მეტი ძალა იგრძნობს და იგრძნობს, რომ ისინი არ არიან მარტო. თორემ სხვა შემთხვევაში ეს გაბატონებული ძალა, უფლებრივი ჯგუფი, ვინც არის სისტემაში, მათ ძალიან კონკრეტული ინტერესები აქვს, ცხადია. ეგ მინდოდა მეკითხა, რომ საბოლოო ჯამში მათი, თქვა, იუსტიციის საბჭო ახსენეთ მოსამართლეები, კლანს ამბობენ ხოლმე, ბჭყალებში კლანს ვიტყვიან, ბჭყალებს გარეთ. მათი მიზანი რა, ანუ ერთი მხრივ რასაც მე უყურებ, ეს არ არის მარტო ის, რომ თქვა, მოსამართლეები იქცნენ ქართული ოცნების პოლიტიკურ ინსტრუმენტად, იმიტომ რომ თუნდაც იმ კანონმდებლობის მიხედვით ეს მოსამართლეები იქნებიან ქართული ოცნების შემდეგაც და ამავე პირობებში არც პრემიერს და არც სხვას პირდაპირი ბერკეტები რომ რაღაცა დაუშავოს მოსამართლეებს არ აქვს, თუ ქვეყანა არ გადაატრიალეს, ანუ შეუძლებელია. ანუ ხო არ არის მანდის რა, სასამართლო მიიღო დამოუკიდებლობა, კი შეიძლება უფრო რაღაცა გაუმჭვირვალეა თვითონ მიხედეს, მაგრამ გვაქვს დამოუკიდებელი ცალკე მძლავრი ინსტიტუტი. შეიძლება არ გამჭვირვალეს შექმნილი, მაგრამ რომელსაც ვერავინ ვერც ერთ ხელისუფლება, მათ შორის ვერც დღეს ქართული ოცნება ვერ მოერევა. არის ესე თუ არ არის? ნაწილობრივ არის და თან არის და თან არ არის და ვეცდები რომ მარტივად ახსნა რას გულისხმობ. ერთია რომ ესენი მოსამართლეები დღეს უბადოდ ინიშნებიან და ეს ნამდვილად არის სერიოზული გარანტია, მაგრამ როგორც ვთქვი, თუკი მოსამართლე წინასწარვე არის უკვე რაღაც ფორმით კომპრომეტირებული, ხომ? მისი კომპრომატი რჩება მუდმივად და ის მუდმივად არის მოწყვლადი ან შიდა ან გარე გავლენების მიმართ, ხო? შიდა გავლენებში შეიძლება ვიგულისხმოთ ეს ეგრეთ წოდებული კლანი და ამ კლანის ინტერესების გამტარი იყოს, გარე გავლენებში პოლიტიკური ხელისუფლება, რომელიც თვითონვე რაღაცა გზით შეუძლია მანიპულირება მოახდინოს. მეორე მხრივ, განგრძობადი დარღვევები აქვთ მოსამართლეებს ყველას აბსოლუტურად. დღეს სასამართლო არ იმდენად გადატვირთული, რომ გაგვიჭირდება მოსამართლის მოძებნა, რომელსაც რაღაც ვადა არ ქონდეს გადაცილებული. და ამ ვადის გადაცილების გამო ისინი ჩვეულებრივად შეიძლება დაექვემდებარონ დისციპლინურ დევნას. და ამას როდის და როგორ გამოიყენებენ და ამოქმედებენ. მართალია დღეს დისციპლინირება ვადების გადაცილების გამო არ მოქმედებს, ფაქტიურად გაჩერებულია, მაგრამ შეუძლია ყოველ შემთხვევაში ამ გავლენიან ჯგუფს, რომ ნებისმიერი მოსამართლის მიმართ ეს ამოქმედოს. და ცალკე საკითხი არის პრობლემური სისხლის სამართლე, პრობლემური გადაწყვეტილებები, სადაც საერთოდ დისციპლინირება შეიძლება საერთოდ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა დადგეს მოსამართლეებს. ამიტომაც მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს უვადო დანიშნა აბსოლუტურ გარანტიას ქმნის მოსამართლეებისთვის, ჩვენ მივიღეთ ერთგვარი ეგზოტობული მონსტრი, რომელსაც ვერც ერთი პოლიტიკური ხელისუფლება ვერაფერს უზამს. ასე ნამდვილად არ არის, მაგრამ მეორეს მხრივ ისიც ჩანს, რომ დღეს თუნდაც იგივე დღევანდელი მოქმედი ხელისუფლებისთვისაც არ არის ბოლომდე კომფორტული ეს ესეთი სეტინგი, ანუ ესეთი მოწყობა სასამართლო სისტემის. იმიტომ რომ
ეს სისტემა არ მუშაობს წმინდად მხოლოდ მართველი პოლიტიკური გუნდის ინტერესებისთვის. ის დღეს არის პოლიტიკური ხელისუფლებასთან ალიანსში, მაგრამ როგორც კი რაიმე რადიკალური პოლიტიკური ცვლილებები მოხდება, პირველი ჯგუფი, სწორედ ეს მოსამართლეების გავლენიანი ჯგუფი იქნება, ვინც უკვე ახალ პოლიტიკურ ძალაუფლებასთან შეეცდება რაღაც კავშირების გაბმას და ხელს. ესენი ქართულ ოცნებას მაინდამაინც არ მოუყვარნია, ხო? ეს კავშირები მანამდე დაიწყო. კი, მათი გავლენები და მათი ძალაუფლება არ შეუქმნია ქართულ ოცნებას. ეს ჯგუფი, იგივე როცა ახსენებთ ხოლმე იგივე მიხეილ ჩინჩალაძეს, ხო, რომელიც ზუსტად წინა ხელისუფლების დროს შექმნილი ერთგვარი ინსტრუმენტი იყო, რომელიც პროკურატორიდან წამოსულ დირექტივებს საბოლოო ჯამში აღასრულებდა ხოლმე სასამართლოს ხელით, სასამართლოს გზით და უზრუნველყოფდა, რომ სასამართლოში ამ კუთხით ყველაფერი ყოფილიყო წესრიგში. და ეგეც საინტერესო არის, რომ 2013-14 წლებში, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა აი ამ დაპირებით, რომ ის აღადგენდა სამართლიანობას, ის განახორციელებდა მართვაჯულებას ყოფილი სახელმწიფო ლიდერების მიმართ, ზუსტად მაშინ დაიწყო ალიანსი ამ გავლენიან ჯგუფსა და ხელისუფლებას შორის, როდესაც პირველი წარუმატებლობები ქონდა ამ გახმაურებულ საქმეში. ჩვენ გვახსოვს, ხო? ჩვენ დრო გაგვივიდა, ერთ კითხავთ და დავამთავრებ, რომ რას მევაქციოთ ყურადღება, შემდეგი ეტაპი რა არის, სად შეიძლება რომ რაღაცა მოხდეს? მე არ მაქვს განსაზღვრა, ეხლა რაიმე ახალი ტიპის პრობლემები იქნება. დღესაც რაც ხდება, ესეც არის უბრალოდ გაგრძელება იმ პრობლემების, ამიტომაც შემდეგი ეტაპი იქნება მორიგა ეს რუტინული პრობლემების გაღრმავება და შიდა გავლენიანი ჯგუფის ძალაუფლების კიდევ უფრო გაძლიერება. მე შემდეგ ეტაპად ვისურვებდი უბრალოდ იმას, რომ ეს რადიკალური ცვლილებები მოხდეს სასამართლოში. სხვა შემთხვევაში უბრალოდ გამორიცხული არის, რომ ეს სისტემა შეიცვალოს და რაღაც ნორმალური დამოუკიდებელი სასამართლო მივიღოთ. მადლობა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. თქვენ უყურებთ დილის საუბრებს საბა ხვალამდე.